აქცია ხულოში სოფელ ვაშლოვანის მოსახლეობას სასმელ წყალს ითხოვს. აქციის მონაწილეთა განცხადებით ბოლო სამი თვის განმავლობაში წყაროს წყალი დაშრა. მოსახლეობა პრობლემის მიზეზად ჰესის მშენებლობისთვის სოფელთან ახლოს გაყვანილ გვირაბს ასახელებს. დღეს აქციის მონაწილეებს ჰესის მშენებელი კომპანიის აჭარის წყალ ჯორჯიას წარმომადგენლები შეხვდნენ, თუმცა სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს. ხულოს გამგებელი კი წყლის დაშრობას გვალვებს უკავშირებს და ამბობს, რომ წყაროს წყლის გამოკლება მიმდინარეობს. ადგილობრივები პრობლემის მოსაგვარებლად ვადას ორშაბათამდე იძლევიან, წინააღმდეგ შემთხვევაში პერმანენტულ აქციებს ანონსებენ. ჯერ წყალი გადაწყვეტილა. 4 თვის მერე დუწდა წყალი, სანამ გვირაბი გეუდა იმას მერე დუწდა წყალი და არ გვაქვს წყალი ახლა საშუალება აღარ გვაქვს, რომ ზამთრიდან წყალი მოვტანოთ. დასალევი წყალი არაა, უბრალოდ დასალევი და რომელ მოსავალზეა 15-20 ტომარა ის მომყავდა სიმინდი და 1-2 ტომარა მოვიღე. სად არის? კარტოფილი. რომელ მოსავალი საერთოდ ზედმეტია მოსავალზე ლაბარატ. ფაქტურად გვალვებთან მომდინარე მთლიანად თაში წლის თებეთი საკმაოდ მნიშვნელოვნად შემცირდა. რაც შეეხება კონკრეტულ ამ 10 ოჯახის პრობლემას, ჩემი ინფორმაციით დღეს იყვნენ სპეციალისტები ამოსული, მიდის შესაბამისი კვლევა წყაროს ჩავარდნასთან დაკავშირებით. ნახოთ ვისი პრობლემაა.